ეთერში ახალი 6:25 მიმდინარე მოვლენები. ვაშინგტონი არ დაუშვებს ირანის მიერ ბირთვული ბომბის შექმნას, თუმცა ამ ეტაპზე რაიმე სამხედრო გეგმებზე საუბარი ნაადრევია. ამის შესახებ შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა ლეონ პანეტამ ეგვიპტეში ისრაელში გამგზავრებამდე განაცხადა. დასავლეთი მიიჩნევს, რომ ირანი ბირთვული ბომბის შექმნის ტექნოლოგიებს ეძებს, ამასთან ისრაელმა არაერთხელ მიანიშნა, რომ ძალას გამოიყენებს ირანის ატომური პროგრამის შესაჩერებლად. თეირანი ამტკიცებს, რომ ბირთვული სამუშაოები მშვიდობიანი მიზნისთვის ტარდება. შეერთებულმა შტატებმა განაცხადა, რომ არ მისცემს ირანს ბომბის შექმნის საშუალებას, თუმცა ისრაელს მეტი დრო მოსთხოვა სერიოზული ეკონომიკური სანქციების დასატარებლად. President Morsi is his own man. ვიმსჯელებთ ირანის საკითხზე და იმ საფრთხეზე, რასაც ის რეგიონში წარმოადგენს. ჩვენი ქვეყნები ერთგულნი არიან იმისა, რომ ირანმა ბირთვული იარაღი არ შექმნას. ნებისმიერ სხვა გეგმასთან მიმართებაში არ იქნება სწორი ითქვას, რომ ჩვენ თავდასხმის რაიმე გეგმაზე ვაპირებთ მსჯელობას. ალეპოში ამბოხებულებსა და სამთავრობო ძალებს შორის ბრძოლა გრძელდება. ბრიტანეთში მოქმედი ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრის ცნობით, სამთავრობო ძალებმა ალეპოს რამდენიმე უბანი დაბომბეს, თუმცა სისხლიანი შეტაკებები ქუჩებში მაინც გრძელდება. სოციალურ ქსელში დღეს გავრცელდა ვიდეო მასალა რამდენიმე ადამიანის დახვრეტის ტადრები, თუმცა ინფორმაციის გადამოწმება ვერ ხერხდება. ბაშარ ასადი, რომელიც სახალხოდ ორი კვირა არ გამოჩენილა, მიიჩნევს, რომ სირიელთა ბედი ალეპოს ბრძოლაზეა დამოკიდებული. სირიის ბედი არმიასა და ამბოხებულებს შორის ბოლო ბრძოლაზეა დამოკიდებული, განაცხადა პრეზიდენტმა ბაშარ ასადმა სირიის შეიარაღებული ძალების 77 წლისთავთან დაკავშირებით. როგორც ოპოზიციის აქტივისტები აცხადებენ, დილიდან სამთავრობო ჯარებმა კვლავ მიიტანეს საავიაციო იერიში ალეპოზე. სირიის მსხვილ ქალაქებში ანტისახელისუფლო გამოსვლების შეიარაღებულ დაპირისპირებაში გადაიზარდა. ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა ლეონ პანეტამ სირიის საკითხზე საგანგებო განცხადება გააკეთა. ასადის რეჟიმი უნდა გადადგეს შეერთებული შტატების საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად ზეწოლას ცდილობს. ასევე მუშაობთ იორდანიასა და თურქეთში სირიელი ტოვილებისთვის ჰუმანიტარული დახმარების აღმოსაჩენად. გარდა ამისა განვაგრძობთ მუშაობას სირიაში არსებული ქიმიური და ბიოლოგიური იარაღის უსაფრთხოებაზე. თავარია ეს იარაღი უცხო ხელში არ მოხვდეს. სირიაზე ზედამხედველობის გაეროს მისიამ დღესვე გაავრცელა ცნობა, რომ ამბოხებულებს უკვე აქვთ მძიმე შეიარაღება და ტანკები. ვაქვს დადასტურებული ინფორმაცია, რომ ოპოზიციას მძიმე შეიარაღება აქვს, მათ შორის ტანკები. გვაღელვებს ორ ცეცხლშუა მოხვედრილი მშვიდობიანი მოსახლეობის ბედი. არიან ისეთებიც, ვინც სკოლებსა და საავადმყოფოებს შეაფარა თავი. დღესვე სოციალური ქსელებით შეიარაღებული ჯგუფის მიერ ტყვეების დახვრეტის ვიდეო კადრები გავრცელდა. საერთაშორისო ორგანიზაციები და მედია საშუალებები ამ დრომდე ვერ ასახელებენ, თუ ვინ დახვრიტა ტყვეები. 17 თვიან სამოქალაქო დაპირისპირებას გაეროს მონაცემებით 16000 ადამიანი შეეწირა. სასტიკი ბრძოლა ალეპოსთვის მე-11 დღეა გრძელდება. ბრიტანელი გავლენიანი საზოგადო მოღვაწეები ვლადიმერ პუტინს პოლიტპატიმრების, მათ შორის ფუსი რაიოტის წევრობის გათავისუფლების მოთხოვნით ღია წერილს უგზავნიან. დოკუმენტს ხელსაწერს სამი პოლიტიკოსი, მათ შორის ორი ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი დევიდ მილიბენდი და მალკოლმ რიპკინდი, ასევე ადამიანის უფლებების დამცველი ანეს ტალამარი და კინორეჟისორი ტერი გილიამი. გავლენიანმა ბრიტანელებმა პუტინს მიმართვა დიდ ბრიტანეთში დაგეგმილ ვიზიტამდე ერთი დღით ადრე გაუგზავნეს. წერილი გაზეთმა თაიმსმაც გამოაქვეყნა. რუმინეთში რეფერენდუმის ოფიციალური შედეგები გამოქვეყნდა. ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემებით 29 ივლისს ამომრჩეველთა აქტივობამ 46% შეადგინა. მათ შორის 87%-მა პრეზიდენტ ტრაიან ბასესკუს გადადგომას დაუჭირა მხარი. ამომრჩეველთა დაბალი აქტივობის გამო რუმინეთში რეფერენდუმი არ შედგა. კანონით სავალდებულო იყო 50%-იანი ზღვარის გადაკვეთა. რეფერენდუმის კანონიერებას ახლა საკონსტიტუციო სასამართლო ადგენს. ბულგარეთის შინაგან საქმეთა სამინისტრო კი ბურგასის თვითმკვლელი ტერორისტის ფოტორობოტს ავრცელებს. გამოსახულება თავისთავის ფრაგმენტების კომპიუტერული ანალიზის შედეგად მიიღეს. ფოტორობოტზე გამოსახულ თავდამსხმელს ევროპული გარეგნობა აქვს, თუმცა ამ დრომდე უცნობია მისი ვინაობა და ეროვნება. ტერორისტმა 18 ივლისს ქალაქ ბურგასის აეროპორტში ებრაელი ტურისტებით სავსე ავტობუსში თავი აიფეთქა. დაიღუპა 5 ადამიანი, მსხვერპლო 30-ზე მეტი კი მძიმედ დაშავდა. ყველაზე ძვირად ღირებული აპარტამენტი მანჰეტენზე $100 მილიონად არის შეფასებული. 75 სართულიანი შენობის ბოლო სამ სართულზე განლაგებული 750 კვადრატულ მეტრ ფართობის აპარტამენტი გასაყიდადაა გამოტანილი. პენთჰაუსის 6 საძინებელი და 6 სააბაზანო აქვს. მთავარი ღირებულება კი ქალაქზე 360 გრადუსიანი ხედია. პენთჰაუს გალერეა, საკონფერენციო დარბაზი, სტუმართა აპარტამენტი და ცალკე ლიფტი აქვს. მისი ამჟამინდელი მეპატრონე, უძრავი ქონების აგენტი სტივენ კლარია მან აპარტამენტები 1983 წელს $8.5 მილიონად შეიძინა და დაახლოებით ამდენივე დახარჯა მის დადაკეთებაში.